Bisamet, bătăun zurog, mădlot, gădat se mășii mănăcile obisit, trevandeli siahlit, modit musahle, bătăun zurog, bătăun zurog, bătăun martot, ra amok metida, dresromit, ce des, ce mama curabelma. Te-a chemat să ne bat ramodeni metuist, în ce îndau vizcet farmaceutului bazris, camciurul obis reforma, se tocat, da, tanuidorul atmiu cu ebit, cu el im samok medogegmași asahul amuțanebs, razda vizcet turcului bazris gafsni, ce unde gaoketet electronului recepte bis sistema, sadat cu el valdebulia forma oricupis. Medicamente vigamot eros, da, dreidan uke, tertmeti aprilitan, ekim soaldebule baks, am electronul recepte vizbaza șit, am ali gamot eros genericul li da sa helebit, activuri nutiere bismititebit, radgulis mosi, masrum tu acam de ekim ședlo. Pilda pil brandis gamut era, dresul ca gamut era genericul da sa helebas da, și am de gupe pacienti, roca miva aptiakși, transmirți, inasar gansazului, pozitivuri medicamente bis sidan, am pozitivuri medicamente stați da o zuste psaidan mă uida esia, esia aris ședgenili, magali sando bis cone cu ecne bis, s-a dat să-mi cațri regulație, vida mare gulirebeli ca medicamente bis armoebas, am cuernebidan importirebuli medicamente bit, da, holodam pozitivuri siidan, șeedleba, farmaceutul, coelaze, iapi, sami medicamente, șestavazos, pacienți. Anu cuen, pasuhuiz gebluba, suireb, timazerom, șetavazebuli, sami medicamente, ikneba, șesabamisi harishit, șesabamisi certificate bit, da, sturebulita. Tu îmi schimbătuiești pacientii mai în suvarsit cu sam, și tăvaze bol samze, mereu că tăvise surulis mi-credit. Anu am arceva ni supleba arceva, ha, măcala căsro, mara genericului. Ibadă. Trei premier magane. Este arceva ni supleba arceva, magram cuen maximalurat bevri informații asupra timasna dacă aș fi rebit. Tu ra alternative biaks da ra medicamente bi sheudzlia iqidos qvelaze iapat amatuim generikis. Ki batona i dges premierma ganasxada rom am sistemit es sistema dazgvebs araketil sindicieri marketingis risks. Ai gro gvitkhat ramdenat seriozuli iqo araketil sindicieri marketingis tsili medikamentebis sidzvireshi. Moklet, am ჩვენი სამოქმედო გეგმის შემუშავებას წინ უძღოდა რამდენიმე კვლევა, ერთ-ერთი იყო მაგალითად ჩვენი კონკურენციის სააგენტოს კვლევა ფარმაცევტულ ბაზარზე არსებული სიტუაციის, ასევე იყო ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის კვლევა, რომელიც დეკემბერში დასრულდა, სადაც ორივე შემთხვევაში მითითებული იყო, რომ სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში მედიკამენტების ფასში 20-დან 50%-ამდე არის ეს მარკეტინგის ხარჯები, ის ხარჯები, რაც არის დაკავშირებული ამა თუ იმ მედიკამენტის გამოწერის მოტივაციასთან, თქვათ ის თუ რა cashback-ს ასე ვთქვათ, ექიმი იღებდა ამა თუ იმ მედიკამენტების გამოწერის დროს, ან ფარმაცევტი იღებდა, რომ ესა თუ ის მედიკამენტი შეეთავაზებინა მოხმარებლებისთვის. Და ბოლო კითხვას დაგისვენოთ ბატონ ზურაბ, რაც შეეხება ფსიქოტროპულ მედიკამენტებს, ამის შესახებაც გავიგეთ, რომ არა რეცეპტით, არამედ ელექტრონული ვერსიით მოხდება ასე ვთქვათ მიღება და რას ცვლის ეს, რომ იცოდეს მაყურებელმა. Te-a მოგეხსენებათ სამწუხარო ჩვენ ქვეყანაში სერიოზული პრობლემაა ფსიქოტროპულ მედიკამენტებთან დაკავშირებით. Ძალიან გახშირებულია ეგრეთ წოდებული სააფთიაქო ნარკომანია და ხშირ შემთხვევაში ბევრი არასრულწლოვანის შემთხვევაში ხდება ამა თუ იმ მედიკამენტის გაცემა თუ გამოწერა. Anu, es medicamente vi acum de gama uite reboda. Patron Zura, ori tu te duci gata cu tine, tu te dagi brunde bit, tu te dori tu de președinte, iar că te zgânți ca de bază dagi brunde bit. N-am vilat. Rirșe să ni fi. Da, brunde, ce sunt umars, geandatul ministrul Zura Bazarașului, Pasuhov, ce sunt schifos, patron Zura, psihotropul medicamente, bis receptist, ez zeu sau grob de trogan, vom arta tot esmosa halalbas. Diahanu, gavimeure, profesor, nu știu, nu am problema, am să-mi spun, ce am reformat, sparg lepsi,
გადაწყვიტეთ, რომ ესეც დაგვე პრიორიტეტებინა და დღეს მაგალითად დღეიდან უკვე ფსიქოტროპული მედიკამენტებიც გამოიწერება ელექტრონული რეცეპტების ბაზაში, კიდევ უფრო გამჭვირვალე რო იყოს პროცესი და ჩვენი ანალიტიკის მეშვეობით სრულად ვაკონტროლოთ დანიშნულებისამებრ გამოიყენება თუ არა ეს მედიკამენტები ქვეყანაში და უკვე შემდგომ ეტაპზე ჩვენ გვექნება შემდეგი ასე ვთქვათ ეტაპი, სადაც ფსიქოტროპულ წამლებით მოვაჭრე აფთიაქს, ექნება ვალდებულება, რომ მისი ბაზები გამოჩნდეს ჩვენთან და ჩვენი ინსპექტორი ნებისმიერ დროს, როცა შევა ინსპექტირებაზე აფთიაქში, ნახავს თუ რა ნაშთი უნდა იყოს მედიკამენტების და ყველა მედიკამენტი დაცემულია თუ არა რეცეპტის მიხედვით. აქამდე ეს ხდებოდა ფურცლების დონეზე და მიღებული ასე ვთქვათ ზედნადებების და გაცემული მედიკამენტების სხვაობით გამოყავდათ ნაშთი. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა ჩვენთვის და ფიქრობ, რომ ამ რეფორმის ფარგლებში ჩვენ ფსიქოტროპული ბაზრის სრულად გაკონტროლება შევძლებთ ქვეყანაში ამ მედიკამენტების შემოტანიდან საბოლოო ბენეფიციარამდე მიწოდება. კი ბატონო, და ბოლოს ამ გენერიკულ წამლებთან დაკავშირებით, სადაზღვევო მიმართულებით ხომ არ იცვლება ამ ხრივ რამე? სადაზღვევო მიმართულებით არაფერი არ იცვლება. ჩვენ ნახეთ ამ კვლევის პერიოდში, რომ სადაზღვევო კომპანიები იყენებენ უკვე ამ სისტემას და გენერიკების მეშვეობით გამოწერენ უკვე მათი ოჯახის ექიმები მედიკამენტებს და ზუსტად ის პრობლემა, რაც სახელმწიფოს უდგას დღეს, რომ მომხმარებელმა პაციენტმა ამ შემთხვევაში არ გადაიხადოს ზედმეტი მედიკამენტში და ზუსტად იგივე მედიკამენტი შეუძლია იაფად შეიძინოს, ეს წლების განმავლობაში უკვე დანერგილი აქვს სადაზღვევო კომპანიებს და ზუსტად იგივე სისტემას ეხა ჩვენ ვაკეთებთ და მათი გამოცდილებაც ამ კვლევის და კონსულტაციების დროს საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის. ძალიან დიდი მადლობა. ჯანდაცვის მინისტრი ზურაბ აზარაშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს.